გოგორარი ნათქვამი ვაშკაცსა გული რკინისა აბჯარი თუნდაც ხისაო მომართალი გული მაგარი მაშინ აქვს ადამიანს როდესაც ის ღმერთის იმედად არის და ნახეთ როგორი ამბავია დავითისა და გოლიათის ისტორია ხო ხსმენია ახლა ნახეთ როგორი ამბავია დავითი პატარა ბიჭი იყო გოლიათი ძალიან დიდი იყო და ისრაელი როდესაც ფილისტიმელებს ებრძოდა ფილისტიმელებმა გამოიყვანეს ეს გოლიათი დააყენეს შუა მინდორში და ეს გოლიათი ამათ ლანძღავდა ღმერთის საწინააღმდეგოდ მათი სამშობლოს საწინააღმდეგოდ ბევრ რაღაცებს ეუბნეოდა ლანძღავდა მოკლედ და ეუბნეოდა გამოდით ერთი ადამიანი შემებრძოლეთ და თუ თქვენ თუ ის გამოიმარჯოს ჩვენ დაგემორჩილებით და თუ მე გავიმარჯვ, მაშინ თქვენ იქნებით ჩვენი მონები და ყველა შეშინო და იქ გასვლა. ამ დროს მამამ ისემ გაატანა პატარა დავითს თავის ძმებთან, რომელიც იყვნენ იქ ჯარისკაცები, საჭმელი გაატანა. დავითიც მივიდა ამ ბრძოლის ველზე და რო დაინახა, რომ ეს გოლიათი რაღაც შეურაცხყოფილ სიტყვებს ამბობს ღვთისა და თავმათი სამშობლოს მათი ერის მიმართულებით მან თქვა რომ მე გავალ საბრძოლელად წარმოედგენეთ პატარა ბიჭია დავითი მე გავალ საბრძოლელად ყველას ეშინია დანარჩენებს ყველას იცი რატო ეშინია თავისი ძალების იმედად არის და იმიტომ ეშინია დავითი პატარა ბიჭი არ ძალა არ აქვს ისეთი და არაფერი მაგრამ მისი ძალა არის ღმერთში და ღმერთის იმედია ამიტომაც მან შეურაცხყოფა პირადად კი არ მიიღო, არამედ ჩათვალა რომ ღმერთის მიმართ იყო ეს ძალანძღავი სიტყვები და მან თქვა რომ მე გავალ საბრძოლელად. მეფემ ჩააცა მას საბრძოლო აღჭურვილობა, მაგრამ ვერ იგუა რაღაცა. არა, არ მინდა ისევ გაიხადა და წავიდა ეს ბრძოლის ველზე. წაიღო ერთი შურდული, რომელიც ჩადოქვა და გაუქანა იმ შემ გოლიათს და შიგ თავში მოარტყა. ო, შუბლი ხო თავზე აქვს ადამიანს. ხო და წაიქცა ეს გოლიათი. უგონოდ დაეც. და იქ დავითმა გამოიმარჯვა. რითი გამოიმარჯვა? არა თავისი ძალით, არამედ ღმერთის იმედად რომ იყო მაგითი გამოიმარჯვა ზუსტად. მე ძანდით. ხო და აი საქმე მაგაშია ზუსტად რომ ადამიანი ღმერთის მოიმედერო. იქ ყველაფერი კარგად არის. ეს აქ რასაც უყურეთ, ესენი ხო ჯარისკაცები არიან თავისი სამშობლოს. აი თქვენ რო დაიზრდებით. თქვენი სამშობლოს ჯარში მსახურებას კი არ უნდა მოერიდოთ. დღეს ზოგიერთი ახალგაზრდა 1000 გვარ რაღაცას მოიგონებს, როგორც იტყვიან გველის ტყავში გაძრება, რომ ოღონდა ჯარში არ წავიდეს. პირიქით, კაცი უნდა ჯარში წავიდეს. თავისი სამშობლოს ჯარში უნდა წავიდეს კაცი და იქ ბევრ რაღაცას ერთი რო ისწავლის და მეორე თავის ქვეყანას რო გამოადგენს. ასევე თავისი ქვეყნის ჯარისკაცი რო იყოს, ხშირად უნდა ახლა სულიერ ჯარისკაცობაზე ვამბობ, ქრისტეს მხედარი რო იყოს, ქრისტეს ჯარისკაცი. უნდა ხშირად ადამიანმა აღსარება თქოს. უნდა ხშირად ეზიაროს. ხშირად იმას კი არ ვამბობ, ყოველ დღე ეზიაროს. მაგრამ პერიოდულად უნდა ეზიაროს. და ეგ არის თავისი ქვეყნის ჯარისკაცი. ეგ გადაარჩენს თავის სამშობლოს, თავის წელ სამშობლოს. თავის თავში გადაარჩენს წელ და მერე თავის გარშემოს.